საქართველოს უახლეს ისტორიაში ეს არის ყველაზე ტკივილიანი დღე, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა გორის სამხედრო აკადემიაში ყოფნისას. მიხეილ სააკაშვილი ხსოვნის კვირეულის ფარგლებში დღეს სამხედროებში შეხვდა და მათ სიტყვით მიმართა. აგვისტოს ომში გარდაცვლილებს აკადემიის კურსანტებმა პატივი წუთიერი დუმილით მიაგეს. მინდა ყოველმა დევნილმა იცოდეს, რომ ყველა ტკივილი ჩვენს ასეთ ტკივად და წარსმელს აუცილებლად დავიბრუნებთ. საქართველოს იქნება ერთიანი და თავისუფალი, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა და 4 წლის წინანდელი მოვლენები გაიხსენა. დეტალურად ისაუბრა რუსულ ოკუპაციასა და მის შედეგებზე. გორში დღეს აგვისტოს ომში დაღუპული ქართველი სამხედროების გელა ციგიშვილისა და ზურაბ ტურაშვილის ოჯახის წევრებიც იმყოფებიან. მოგესალმებით ჩვენი გმირების შობლებს, დედებს, მამებს, ძმებს, შვილებს, მეუღლეებს, ოჯახის წევრებს. დღეს ყველანი ერთად აქ გორში ერთ დროს მიწასთან გასწორებულ და ხელახლა აღდგენილ სამხედრო აკადემიაში ჩვენ შევიკრიფეთ, რათა პატივი მივაგოთ ჩვენ გმირებს. ვისაუბროთ 2008 წლის ომის მორიგწლის თავზე. დღევანდელი დღე უკანასკნელი და უახლესია საქართველოს ისტორიის ათასობით შავ დღეს შორის. როდესაც ტერი გასანადგურებლად დაესხა თავს ჩვენ ქვეყანას, სახელმწიფოებრიობას და თავისუფლებას. იმ დღეთა შორის დღევანდელი ყველაზე მტკივნეული და ყველაზე მოუშუშებელია. ჩვენი ისტორია თავისუფლებისთვის დაღვრილი სისხლითაა დაწერილი და 2008 წლის 7 აგვისტოს კიდევ ერთი ასეთი ფურცელი შეემატა ქართულ მატიანეს. ეს მართლაც მოუშუშებელი არა. დღეს მე დავესწარი დნმ-ით ამოცნობილი ჩვენი ჯარისკაცის გელა ციგიშვილის დასაფლავებას, გადასვენებას კასპის რაიონში. დღეს აქ იმყოფებიან მისი დედა ქეთევანი, მისი მეუღლე ირმა, მისი ვაჟები ლაშა და ვაჟა. გელა ციგიშვილი იბრძოდა აფხაზში, დაბრუნდა და ხელახლა ჩაისვა ფორმა და წავიდა რუს აგრესორთან საბრძოლოდ ცხინვალის რეგიონში, სადაც გმირულად დაეცა. 2 დღის წინ ყვარლის რაიონის სოფელ ალმატში ასევე დავესწარი დნმ-ით ამოცნობილი ქართველი სნაიპერის ზურაბ ტურაშვილის გადასვენებას. ის იყო ერთ-ერთი იმ სნაიპერთაგანი, რომელიც არ გამოვიდნენ ცხინვალიდან, არ დაემორჩილენ მათ შორის ბრძანებას გამოსვლის და ორგანიზებული უკან დახევის შესახებ, გამაგდნენ შენობებში და რამდენიმე დღის განმავლობაში ოკუპანტისვე ინფორმაციით ბოლო ტყვიამდე წევდნენ წინააღმდეგობას და იცავდნენ ქართულ მიწას. ეს ძიმე დღე იყო ჩემთვის, გუშინწილ დღეც და რა თქმა უნდა ეს იყო ძიმე დღე მისი მშობლებისთვის. და ის რომ დღეს გელა ციგიშვილის გადმოსვენებას დაესწრო ასევე ზურაბ ტურაშვილის მამა გიორგი, მისი და ჩამოვიდნენ ყვარლიდან, სადაც ცხოვრობენ გრემის დიდებული ტაძრის მახლობლად და დაუდგენ გვერდს მეორე ოჯახს, რომელიც ასევე გმირულად დაღუპული მებრძოლის შობლები, შვილები, მეუღლე და ძმა არიან. ესეც არის საოცარი ერთიანობის, სოლიდარობის, იმის გაგრძელება, რისთვისაც დაიღუპენ მათი შვილები, რისთვისაც დაიღუპენ თქვენი შვილები, ვინც აქ ესწრებით, თქვენი მეუღლეები, თქვენი უახლოესი საყვარელი ადამიანები. ამიტომ დღევანდელი დღე უპირველესად ჩვენი თავგანწირული პატრიოტების, ჩვენი გმირების ხსოვნისა და მათ წინაშე ქედის მოხრის დღეა. თხოთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას.
ჩვენ ყოველი მათგანის სახელი გვემახსოვრება სამარაჯამოდ. მათი მკვლელები გამარჯვებას ვერ იზეიმებენ, მათი მკვლელების ოცნება დააჩოქონ საქართველო არასდროს აღწება. ჩვენ ამ ბილჭების ბრძოლას გამარჯვებამდე მივიყვანთ. დღევანდელი დღე ასევე არის ყველა ჩვენი დევნილისათვის ხარდაჭერის და თანადგომის გამოხატვის დღე. იმის შეხსენების დღე, რომ არც ერთ მათგანს არ დავტოვებთ განსაცდელში. ჩვენ გვესმის, რომ მათი ტკივილი წარმოუდგენელია. ენით აღუწერელია ის ბრაზი, რომელსაც ისინი განიცდიან. მინდა ყოველმა დევნილმა იცოდეს, მათი ტკივილი თითოეულ ჩვენგანს ტკივა. მათი ბრაზით ყოველი ჩვენგანია გაბრაზებული. და ეს იქნება ასე, ვიდრე საკუთარ სამშობლოში ტოლულად ქცეული საქართველოს თითოეული მოქალაქე არ დაიბრუნებს საკუთარ კარსა და მიდამოს, საკუთარ ღირსებასა და საკუთრებას. რა თქმა უნდა, დარჩება მოუშუშებელი იარები, მაგრამ წარწმუნოს აუცილებლად დავიბრუნებთ, გატეხილს აუცილებლად გავამთელებთ. საქართველო იქნება ცლიანი, საქართველო იქნება თავისუფალი. ჩვენ ვიცით, რა მიზნები ჰქონდა კრემლს 2008 წლის 7 აგვისტოს. და მაშინ, როდესაც 7 აგვისტოს წლების განმავლობაში ამზადებდა. ეს იყო საქართველოს სრული დამორჩილება, ეს იყო თბილისის აღება და საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის 180 გრადუსით შემოbrunება. ისევე როგორც 1921 წელს კრემლში ამჯერადაც ელოდნენ საზეიმო შეტყობინებას იმის თაობაზე, რომ თბილისის თავზე რუსეთის დროშა ფრიალებს. აი ახლა შირად არის კამათი სხვადასხვა პოლიტიკოსების. საქართველო მოიგო თუ წააგო ეს ომი. სანამ ჩვენ მიწაზე აქედან რამდენიმე კილომეტრში ოკუპანტები დგანან, როგორ მოგვიბრუნდება ენა თქვათ, რომ ჩვენ ეს ომი მოიგეთ. მაგრამ მოდი დავსვათ კითხვა, რა მოიგო რუსეთმა, რა მოიგო აგრესორმა საქართველოს შემოჭრით. და გადავხედოთ უახლოს ისტორიას. მე-20 საუკუნის ისტორიას. მე-20 საუკუნეში საბჭოთა კავშირი, რუსეთი შეიჭრა რამდენიმე ქვეყანაში იმავე მიზნებით, როგორც ის შემოიჭრა საქართველოში. 30-იანი წლების ბოლოს ის შეიჭრა სამ ბალტიის ქვეყანაში, პრაქტიკულად უბრძოლოდ მოახდინა მათი ანექსია, დაასრულა მათი დამოუკიდებლობა. სამი ბალტიის ქვეყანა ერთად აღებული, რა თქმა უნდა, საქართველოზე დიდი იყო და მათ ვერ შეინარჩუნეს მაშინ თავის დამოუკიდებლობა, ისინი მთლიანად აიღო რუსეთმა. საქართველო რუსეთმა ვერ აიღო. 56 წელს, 1956 წელს საბჭოთა კავშირის მრავალრიცხოვანი არმია შეიჭრა უნგრეთში. რამდენიმე დღეში დაამთავრა უნგრეთის დამოუკიდებლობა. მოკლა უნგრეთის პრეზიდენტი. უნგრეთი, რა თქმა უნდა, საქართველოს დიდი ქვეყანა იყო. რუსეთმა შეძლო უნგრეთის აღება, მიუხედავად უნგრელების წინააღმდეგობისა, მან ვერ შეძლო საქართველოს აღება. 1968 წელს საბჭოთა კავშირის არმია შეიჭრა ჩეხოსლოვაკიაში. დაასრულა პრაღის გაზაფხული. ჩეხოსლოვაკიის ხალხების ცდელობას შემოbrunებული იყო ევროპისკენ, აეშენებიათ დემოკრატიული წყობილება. ჩეხოსლოვაკია, რა თქმა უნდა, უფრო დიდი ქვეყანა იყო, ვიდრე არის საქართველო. ჩეხოსლოვაკია მთლიანად აიღო საბჭოთა კავშირის, მაშინდელი რუსეთის არმიამ, დაასრულა მათ დამოუკიდებლობა. საქართველო მათ ვერ აიღეს და ვერ დაასრულეს ჩვენი დამოუკიდებლობა. 1969 წელს საბჭოთა კავშირის არმია, რუსეთის არმია შეიჭრა ავღანეთში. 1 საათში მოკლა ავღანეთის პრეზიდენტი და მრავალი წლის განმავლობაში ავღანეთის ოკუპაცია განახორციელა და დღემდე წელში ვერ გამართულა ეს ქვეყანა. ავღანეთი ბევრად უფრო დიდია ვიდრე საქართველო. საქართველო მხოლოდ ერთი ნაწილია ოკუპირებული. საქართველო აგრძელებს თავისუფალ დემოკრატიულ წარმატებულ განვითარებას. ამიტომ თითეული ქვა, თითეული კვადრატული მეტრი ჩვენი სოფლების, რომელიც მათ ფეხქვეშ გათელეს, ჩვენთვის არის წმინდათა წმინდა. მაგრამ რა თქმა უნდა, დამპყრობელი არ შემოსულა ჩვენი რამდენიმე ათეული სოფლის ასაღებად. მას ჰქონდა სამი სტრატეგიული ამოცანა 2008 წლის ომზე და ეს მას ღიად ჰქონდა გაცხადებული მანამდეც და ამის შემდეგაც. პირველი ამოცანა იყო
საქართველოს მთავრობის დამხობა, საქართველოს დემოკრატიული წყობილების შეცვლა, საქართველოს ლიდერების ფიზიკური განადგურება, ეს ღიად გაცხადებული ამოცანა იყო მაშინაც და ახლაც. და მათ ეს რა თქმა უნდა ვერ განახორციელეს. საქართველოს ყავს იგივე მთავრობა და ესე იგი რუსეთი არ არის გამარჯვებული. აგრესორი და ოკუპანტი არ არის გამარჯვებული. მათი მეორე ამოცანა იყო საქართველოს გეოპოლიტიკური მნიშვნელობის მოსპობა, საქართველოს როგორც დიდი ეკონომიკური ცენტრის ენერგორესურსების დიდი გამტარი ცენტრის ჰაბის ფუნქციის მოშლა, გადაკეტვა და სრული კონტროლის დამყარება შუა აზიის, კასპიის ზღვის დიდ რესურსებზე და შესაბამისად, რა თქმა უნდა, საქართველოს მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ფუნქციის წაშლა და ესე იგი იმ საფუძვლის მოშლა, რომელსაც ასევე ნაწილობრივ ეფუძნება საქართველოს მიმართ მსოფლიოს ხარდაჭერა.